ჩემთან ისე მე ვარ დათო რათო და დღეს ჩემთან ერთად არის გიორგი. გამარჯობათ, აქ ვიღებთ მეორე ნაწილის ფინალს დაპირებულს და ანუ გადავწყვიტეთ, რომ ანუ ფინალი სამაჩიანი ყოფილიყო, იმიტომ რომ წინა ფინალი სადაც მე მოვიგე ორმაჩიანი რო იყო, ასე თუ ისე მარტივი იყო და გადავწყვიტეთ, რომ უფრო დაძაბული და უფრო კარგი საყურებელი რო იყოს, გადავწყვიტეთ, რომ სამაჩიანი იყოს და ჩვენ როგორც ვაკვირდებით, თქვენ ანუ გიყვართ დიდი ხნიანი ვიდეოები და ამიტომაც მაგის გამო გადავწყვიტეთ. მეგობრებო და გთხოვთ ლაიქები და დალაიქეთ ვიდეოები, რადგანაც კი 267 ნახვა კი აქვს ერთ ვიდეოს, მაგრამ სადღაც 9 ლაიქი და ასე მეგობრებო ვერ გამოვა. შეიძლება რომ ერთ გილაგს უბრალოდ დააჭირეთ მოწონებას და უკვე მოწონებულია ვიდეო და კიდე არ დაგავიწყდეთ გამოწერა ჩემი არხის და დაწერეთ კომენტარი. მეგობრებო, ანუ ვიდეოს, ანუ რომდენიც ნახვა აქვს, იმდენი გამომწერია ვთხოვთ, ხო დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მეგობრებო, ძალიან მინდა ავაგროვო 200 გამომწერი ზამთრის დასვენებების დასასრულამდე. მეგობრებო, თუ გინდათ რომ ჩვენთვის საცუქარი გააკეთოთ და ჩვენი სანტა იყოთ, ამისთვის თხოვთ გამოიწერეთ არხი. ახალ წელს მეგობრებო, თორემ ერთი თქვენ გვაკრიხეთ. უკვე ახალი წელია ხვალ. ხვალ არა, ხვალ ღამე. არა, მე ვამბობ ახალი წლის დასვენებების დასასრულისკენ ავაგროვოთ 200 გამომწერი. კაი მეგობრებო, ამდენ ლაპარაკს ჯობია დავიწყოთ. გიორგი და ჯოინთი. აბა მეგობრებო, შემოვალ. იმედია მე მოვიგებ. ჩემი ჩემპიონატია, მე მოვიფიქრე. იმედებს ნუ უსწრებ, დათო. მე მოვიფიქრე, ჩემი არხია და უნდა მომაგებინო, თორე აღარასდროს არ გამოგაჩენ არხზე, გაიგე? მე წაწყობილი თუ არ. კაი, გიხუმრები. რა შვები ამდენ ხანს? ძმა არ შედი. მიწას თქვენი რა ქონით დაკარგულიაო და არ მეიშვი. დაკარგულიაო. რა რა. კაი მეგობრებო, გიორგიმ დაიბრუნა რაღაცნაირად აქაუნთი, არც იყო დაკარგული. გადავრჩი, გულზე წამივიდა რა. მეგობრებო, თუ გიორგის წაართმევდნენ 100-ფეხიან აქაუნთს, მაშინ ჩვენ ვითამაშებდით ჩემპიონატს, ოღონდ გიორგი იქნებოდა 60-იანი გუნდი და მე 104-იანი. ორი. სწორედ. სწორედ. დათო მზად ხარ რომ წააგო? არა, მზად ვარ რომ მოვიგო. We got Asia, Africa, North Central America, Antarctica, Europe and finally Australia. 104-იანი, 103-იანი, 101-იანი. 104-იანი, 102-იანი, 103-იანი. დათო ერთი და მიწრე. და მეგობრებო, ჩატში დაწერეთ პირდაპირ ვინ მოიგებს თქვენი აზრით. ერთი თაც არა მე მგონი. 104. ორიც თუ სამით გაქვს. კაი, აბა დაიწყო მეგობრებო ფინალი. იმედია მე წავაგებ. ასე იტყვის გიორგი, როცა დაინახავს ჩემს გუნდს. უი! დი ბრუინი. ალელუია. მეკარეა თუ დი ბრუინი. მიასწარი, მეგობრებო, ვერ მიასწრო. სონიკი კი არა. არა, სონიკის შვილია ბალეტი, საღოლ. ბალეტი არა. ბალერინა. ბალერინა. ბალე. და თუ ვიღაც კომენტარებში გაგინი მაგ არასწორად რო უძახის. კაი, ბეილი და წყნარდით მეგობრებო, შმეიხელი ბეილი. ოპა! აუ მეგობრებო, წინ ნაწილში, პირველ ნაწილში, ანუ თვითონ შესარჩევში, სანამ ჩვენ გავაგრძელებდით რომელიღაც მონაკვეთში ვიდეოს, გიორგი ხელაძემ, ანუ ჩვენმა მეგობარმა თქვა, კარვაჯალი ვინ არისო 101-იანი ვიყიდო თუ არაო და მე ვთქვი ვინაა კარვაჯალი და მერე მივხვდი რომ კარვახალი იგულიხმა და კარვახალია თქო და რეალ მადრიდის ფანი ხო ხარ და როგორ არ იცი და უიმე რეალ მადრიდიდან არისო. ხელაძე რა ფეხბურთის გაგებაშია. მეგობრებო, ჩვენში დარჩეთ, თქვენი აზრით სუსტია თუ სუკანი? გეტყვით სუკანია და 56 კილო. ოღონდ სათვალიანია და გრძელთმიანი არა, მაგრამ რონალდო უყვარს. მეგობრებო, გიორგი, მეგობრებო, ეს გიორგი. რონალდო რო უყვარს, ნახე, რონალდოს რო უყვარ, რაღაც სხვა უნდა მსგავსებოდეს, რონალდოსავით არც დარბის, ორ წამში იღლება. და ამ დროს გიორგი, ერთ და ამ დროს გიორგი უყურებს ამ ვიდეოს. და ამ დროს გიორგი. I know where you live. აი და თუ მასეთი პასები აკეთე და კაი და მეგობრებო, რა ქვია მაგა, ეს არ მახსოვს. აკი კატაა თუ ძაღლი? უფრო ძაღლია. ძაღლი? აბა კატას ხო ეძახიან ძმა რო ხსნის. რა მაგარი კატაა, რასაც ქვია ბეტამენი და ამ დროს მე ძაღლმენი. მე ხარ ძაღლმენი ხო? Asia, Africa. გაბრიელ ჯესუს. მაწონი, მაწონი, ტყემალი, ტყემალი. მე ვერ ვიტან ტყემალს, ვერც მაწონს. მაწონს ვერ ვიტან და მაწონი, როდესაც თვითონ ალადიკებშია, მიყვარს. ამის მოხსნა შეუძლებელი იყო მეგობრებო. აი თქვენ თვითონ შეაფასეთ ეს მომენტი. თოფი კვარა, თოფი კვარა. მასეთი კვარა მე მყოლოდა. სონიკივით გადავატრია. ოტო, Valverde Federico Arda Güler Güler Fereza პენალტი! პენალტი, პენალტი, პენალტი. მუ ჰა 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 მუ ჰა. ძმა აქედან რა უნდა მე? მე გავიტანდი. ოღონდ ჩემ სიზმრებში. ვი. ბუმ ბუმ შაკ ტაკ. Big to small, we got this Africa. სათვალეები არ მიკეთია და მაგის ბრალია. გავიკეთე და დაგერხა. 30 წამში, 30 მილიწამში მოვასწრებ. მე 4 წამი დაამატა ვამოს. მეგობრებო, ეს მატჩი გიორგიმ მოიგო 1-0. შეიძლება 2-0. ე! აი და 2-0. 2-0 მეგობრებო. ძალიან ცუდია. ამბავს 2-0-ს ვიგებ. არა, 2-0-ს იგებ. პირველი მატჩი მეგობრებო 2-0 დასრულდა. ალბათ ეს ჩემპიონატიც წავაგე. მეგობრებო, დაწერეთ მე ხო პროფი ვარ. მეგობრებო, ალბათ ეს. ჩემპიონატი წაგებულია. ორი გოლი როგორ უნდა დააქამბექო? მე? აი ახლა მე ვიცი. მიდი და ჯოინდი. დავაი დათო, ეს მათი თო მოგიგე 1-0 ან 2-0 ან 4-0 ან 3-0 უნდა მოვიგო. იმედია დასრულდება 5-0. ოღონდ ჩემ სიზმრებში. ძმა 1-0 რომ მომიგო ახლა, მაინც კაი იქნება რა. 1-1 არა. კაი მეგობრებო, მეორე მატჩიც დაიწყო. 3 არა რატო რაღაცა გასასვლელი რომ მქონდა ფინალში, მაგ ძმა ყველას მოვუვიდ. ერთი მე მოგიგე, რევანში ავიღე 2-0. ხო? როდის? გუშინ. გუშინ? რევანჯი? ხო არ გახსოვს? რევანჯი არა, როგორ მომიგე 2-0 და მეც რომ მოგიგე. როგორ არ იკვლება თუ გოლია მიჭედავდა. მიჭედავდა ტელეფონი შევაერთე და ერთ FPS-ზე იყო, არ ითვლება რა. კაი. რასაც ქვია, არ მოძრაობდნენ ჩემთან ტიპები. თქვენ თვითონ მეგობრებო დაინახეთ და არ დამაბრალოთ ვიტყვი. მე გუშინ გავიტანე. She's looking for peace and ავტოგოლი! ეს კურტუა რა ქენი? კურტუამ ავტოგოლი! საუკეთესო ავტოგოლისტი მსოფლიოში, კურტუა. მაწონი ერთი, მაწონი ორი, მაწონი ხუთი, მაწონი ოთხი. თო დათო სამი დღის ხო არ გიგებს თო სამი დღის ხო არ გიგებს? საღო საღო გული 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 ვანჩა ლინგანგუ ლინგანგუ ლინგანგული გული გული ვანჩა ლინგანგუ ლინგანგუ 3-2 მეგობრებო. წავედი, მივედი, მოვედი, მივეცი. რო გოლი. ტიპი სტრაიკერია მარცხენა. ტიპი მარცხენა დაცვა. მარცხენა დაცვას იქ რა უნდა და არც ვიცი. ლინგან გული გული გული. ბალერინა დედოფა, ბალერინა! ვაწვევი და არ არტყო. ვამოს! რა ხდება? რა ხდება? რა ხდება? აბა რა ოფსაიდი. ვამოს! ძმა დავარტყი და არ დაარტყა ბალეტმა, გაკიდი ბალეტო იცოდე. რო? რო მოუხდო? ლინგან პავლოვიჩ პავლოვიჩ ლინგან ლინგან ლინგან. ო ვალვერდე იმინა ისე რას უტყავდა? ვალვერდე ფედერიკო ალდა გულა გულა ო ფირეზოტი როდრიგო. არა! შეწოდება და 2-1 არა. 2-1 ისედაც არის. უი. წინასწარმეტყველი ვარ. ეს მატჩი დასრულდება 3-1-ით ან 5-1-ით. ბონუს. ეს ბოტებს ათამაშე. რა იცი? მაბა იცი რანაირად მithამაშებ რა. ცეკვავს. ცეკვავს შენ ირგვლივ. ბოტებს რატო ათამაშებ? არ ვათამაშებ ახლა მე შმეიხელ! საღო! შმეიხელ უბიცა! ოპა რა პასი? რა პასი? აუ ვერა! მე იქ. აქედან რო გაიტანა. და ამ დროს მე ნახვამდის. აუ, არ მიმართლებს. სამი ტური. აუ ძმა, მთელ ძალას ვაწვავი და ისვრის და იქეთ ფლანგზე გადაცემა. ო. ლინგანგული გული გული ვანჩა ლინგანგუ. ახლა თუ გამიტან ორი გოლი მექნება დასაქამბეგებელი. ბიჭო, არ მაგიღბლობ. ძმა, მაგას ეძახი უიღბლობას? ერთი ვთამაშობდი მე პარი სენ-ჟერმენთან და რასაც ქვია, მოვახვედრე ყველაზე ისეთ შტანგაში, ყველაზე ვამო! არა, შეგი ნაცვლი, ჩემი ჯოკერი. კვარა ვერ გიტან. ბოდიში კვარა თუ უყურებ ამ ვიდეოს, მაგრამ არაფერი. რატო ისე ოთხი დუშვა გიგებ ორი ქულით? არა, არ მინდა გოლი. ე, პენალტი! რა პენალტი? ნო, ტიპი შეგედაგა სონიკი. აუ დაცო იმენა ბოლო მატჩია და. ახლა ბოლო მატჩი თუ დავა. ან 2-0 უნდა მომიგო, ან 3-0. ან 5-0. შანსები მგონი. კაი, ახლა შენ დარედე. მიდი, მიდი, მეორე ტაიმში მე მინდა ბურთი, ვამოს. მეორე ტაიმში უფრო ვიგვიძებ, თორე პირველში ვარ რაღაც კაკაშკა. ნიკოლას ჯექსონი. ნიკოლას ერეკლი. ნიკოლას გიო. ნიკოლას ბეილ. ნიკოლას ფრჩხილი. ნიკოლას ბრჭყალები. კვარაცხელია. კვარა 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 კვარა. ე, აუ რა იყო? გაგიბლანსდი. ე, მალე მინუს 2, რო დებილები არიან. ვინო? ქართველები. ფინალის დროს. თან ხო, წინა მატჩებში რასაც ქვია, ჩემიანებს ზინავდათ და ხო? აუ, აუ. მე დი ბრუინი ხარ. აუ, ახლა მიასწრებდა. იქნებოდა ლინგანგული გული გული ვანჩა ლინგანგ. დაარტყამ. ახლა დაარტყამ. დე ლიხტ. ილი დე ლიხტ. შეგენაცვლე თავში. ლიხტ. უი, რა კაი პასი გააკეთა. დე ლაიტ. ტიკი-ტაკა აუ, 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 არა, არა. კი, მეგობრებო, კი, ანკარა ბეილ, ანკარა ბეილ, ანკარა ბეილ. ვერ კი ვინცა ხარ დე ლიხტ, დე ლაიტ, The Light. ვალვერდე. ფედე, ფედე. დე ბრუინი იქნება. ძმა რა მაგარ პასებს აკეთე. ლინგანგული გული გული ვანჩა რინგა. ცისარტყელა გააკეთეთ ხო და არ შუება მაგი მაიმუნი დიდი შვილი. აუ არ ტყამდი რა შენმა გვარდიოლმა წაიღო ტვინი. რა შვება კვარა? წრე დაარტყა ტრენტს. წავა მეგობრებო, ნახვამდის. კაი მეგობრებო, ეს იყო უბრალოდ ვარჯიში და ახლა გემშვიდობებით და ხვალ გამოვა ნამდვილი რა ვარჯიში ძმა? ახლა ჩვენ ვარჯიშობდით ფინალს და მინალს. ამორჩე ვიდეო? ხო. მართლა კი არა. მეგობრებო, გიორგი დავსკამე. გოლა! იზი. ვერ ვიტან მაგ ფეხბურთელს. არც მინდა მაგის გვარის ხსენება. რა მაგარია კურტუა. თუ. ჩემა სამიან კატოს ვერავინ ვერ გას პენალტი. მარცხნივ! არა! და თუ აქ მადლა წააგე. კაი მეგობრებო, გემშვიდობებით, ამაზე მთავრდება ჩვენი ვიდეო. 100% წაგებული მაქვს, გიორგიმ მოიგო შემდეგი ჩემპიონატი, ნახვამდის. რა ნახვამდის, შეიძლება მართლა დავიქამბე რა. ძმა რა დავიქამბექო, 5-2-ია. მერე ძმა სამი გოლი შეიძლება გაიტანო. თუ გამატანინებ, კი გავიტან, მაგრამ. გაგეხუმრე, გაგეხუმრე! არა, არ გაგეხუმრე, არ გაგეხუმრე! გაგეხუმრე, არ გაგეხუმრე, გაგეხუმრე, არ გაგეხუმრე. ოგი რო იყო? მე ძმა ტიკი-ტაკას არ თამაშ. ტიკი-ტაკა ბუმ ბუმ, ტიკი-ტაკა ბუმ ბუმ. ეს არის ინოს უზბეკიანი. ეს არის უზბეკელი ნინო. უზბეკელი ნინო. აგი ახლა ჯარიმა არ იყო? კაი მეგობრებო, გაირკვა. მეგობრებო, გაირკვა, რომ საჯი მოსკიდული იყო და თავიდან ვთამაშობთ ამ სამ მატჩს. ჩემი ნახე ძმა. არა და მე ქვემოთ ჩავაწე. ჩემი. აუ გიორგი გაიტანე ავტოგოლი გაიტანე! მართლა, არა მართლა არა არ გაბედო თორემ გეი. მეგობრებო, ერთი გოლის გატანის თქვენს თვალწინ გიორგიმ მისინებით ქნა. მე ვეუბნებოდი გეხუმრები, მაგრამ აი სამი წუთი მაქვს. Give me ball. No. ფა ფა სოლა სი დო ფი. გიორგიმ მოიგო ეს ჩემპიონატი, გემშვიდობებით, ნახვამდის. ალო. გიორგი. კიევ სორგი. ჰალ. ალო. მეგობრებო, ამ შეხვედრაში მოიგო გიორგიმ. ძალიან მეწყინა, მაგრამ რა ვქნათ. გიორგი არ ხარია. არ გილოცავ. კარგით მეგობრებო, ნახვამდის..